მორიგი დაპირისპირება ქართული ოცნების წევრებსა და მოსახლეობას შორის. ამჯერად შიდა ქართლში ჩასული მეოცნებები და ლიდერები ვაყას მოსახლეობამ სოფლიდან გაყარა. ვაყელების მხრიდან განსაკუთრებული აგრესია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატის ვალერი გელაშვილის წინააღმდეგ იყო მიმართული. როგორც ვაყალები ყვებიან დღეს დილით ყველა მათგანს დაურეკეს და სოფლის ცენტრში ქართული ოცნების ლიდერებთან და პირადად ვალერი გელაშვილთან შესახვედრად მისვლა მოსთხოვეს, რამაც მოსახლეობის გაღიზიანება გამოიწვია. სოფელში ჩასულ ყოფილ დეპუტატს კი ვაყალები ასე დახვდნენ. ვაყალები ყვებიან, რომ გელაშვილმა დეპუტატობის პერიოდში სოფლისთვის მიცემული არც ერთი პირობა არ შეასრულა. სოფლის მოსახლეობა ახლა უკვე ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს ქურდობასა და ყაჩაღობაში ადანაშაულებს. როგორც სოფლის მოსახლეობა აცხადებს, ვალერი გელაშვილი დეპუტატობის პერიოდში ფინანსურ მაქინაციებში მონაწილეობდა. მოგონდა დეპუტატად აგვერჩია და ყველაფერს აკეთებდა. გამოვიდეს და დაგველაპარაკოს აგერა. მე ვიხავი მაშინა კომისიის თავმჯდომარე და დღეში მოდიოდა 9 ჯერა. მე რაიონს ავაშენებ, დავაშენებ არაფერს, ბაზარსაც მივხედავ, სკოლას მივხედავ, ყველაფერს მიხედა რამეს. გამოიყვანე ვინარია ბატამილოხა. ეხლა ვაღარ შევცო იმის არი ათეთი გამი. ხო გაგაჭამა ყველაფერს იმე იყო ვაი. რა თქო და გადაჭიმაი ფონდა მაგასა და თავის კრიშა უნდა მაგასა თავის თავი დაფარო. ცენა სულ არ მაინტერესებს მაგასა რა გოთინებოდა და რა. ეხლა ჩეკრა უნდა იმ ფულის ის არ მაგათა დაცვაი და იმ თავების დაცვა. ვალები აქ ბანკი საიდან უკატიხადოს ის გაუ დაუხდის რა ქვია. იმერელი რომ ლაპარაკი რო არის. ყოი სოფელში ეს ხალხი. იმიტომ არ უნდა შემოსულიყონ დაიარო არაფერი გაუკეთებ ისეთ ხალხად მოკრებილი რომელიც ადრე იყო ნაჩველები ჭამასა, ღორულათა და ქურდობასა და ყაჩაღობასა მეც არაფერსა. ეს თავრობა იმიტომ მოგწონს ჩვენათვის თავარია შვიდობა. არც სააკაშვილი მამიტას მე მილიონებსა და არც ივანიშვილი მამიტას მე მილიონებსა მე მაინც უნდა რომ მოისა. კარებს და ღიას ტოვებს და მიდის სამშობლოში და ძინავს. ორჯერ გამქურდეს მე იმ თავრობაში.
მაშინ ღიაზატოვებდა კარებს. მაგას გელაშვილთან ვიყავი ზუსტად ამერ. კულელობაზე შევედი და გასუხიც არ გამცა. შენი ქარი ვიღაცა მოკლაო, მე რავიციო მეო. თუ ნამუშენი კაცი იყო, გამოვიდეს და ის პირისპირ დამიდგეს და ლაპარაკო. 2009 წელს სიძე დამეგობა. მე არ მახსოვს ისე ზუსტად ყველა ის დღე. მიცვალებულის დღეები, ბავშვი ახალი წელი და ესეთი დღეები, მე არ მახსოვს ისე კარგად, როგორც მე რაბიშვილს ახსოვდა ის დღეები, რომ ყოველთვის ჩემშვილიშვილებს ის საჩუქრებსაც უგზავნი და საახალწლოს საჩუქრებს უგზავნი და იმას აღდგომას ფურსური ცხავს ხელფასზე ჩემშვილსა და დასაქმების პროგრამაში მოახვედრა ქარელის პოლიციაში მუშაობს და ყველაფერი რაც კი საჭირო იყო და რაც კი მოვითხოვოთ, არც მიცნობ და არც ვიცნობ, არ მინახე პირადად, მაგრამ აი განაცხადებით და ტელეფონით დაკავშირებით ყველაფერი გაგვიკეთა რაც საჭირო იყო. ეგერ უნდა მოვიდნენ დავრობაში და ხელახლა ჩვენ უნდა ავაშენოთ კიდე მაგათ მოვნაჭამო. როცა კარგი რა წავიდა ეგ რა არის? ძივდაში და წუთისობელი და გვაცადეთ ეხლა გლეხხავს რომ ვიშრომოთ და ჩვენ ნაშრომი ნორმალურად შევჭამოთ. ქართული ოცნების ლიდერებსა და სოფლის მოსახლეობას შორის შეხვედრა არც ამჯერად შედგა. მოსახლეობამ საუბარი არც გელაშვილის გარეშე დარჩენილ საგარეო ჯულთან ისურვა. გელაშვილმა კი სოფელი უკომენტაროდ დატოვა.